უცხოური გავლენის გამჭრალობის შესახებ კანონპროექტზე დღეს ევროპარლამენტში იმსჯელებენ. ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ დღის წესრიგში ნათქვამია, რომ საკითხზე განცხადებას ევროკომისარი ჯოზეპ ბორელი გააკეთებს. რეზოლუციის ტექსტზე კენჭის კრეკი ხუთშაბათისთვისაა დაგეგმილი. კუშინ ამავე საკითხზე ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა იმსჯელეს. მოლაპარაკებების შემდეგ პრესკონფერენციაზე ბორელმა თქვა, ევროკავშირი კვლავ შეშფოთებული რჩება ამ კანონის ხელახლა წარდგენის გამო, რადგან ეს კანონი ევროკავშირის ღირებულებთან შეუთავსებელია. ფაქტია, რომ ვემიჯნებით დასავლეთს, ანუ ჩვენი პოლიტიკური კურსი ამთუთას არის დასავლეთზე გამიჯნა, რაც ავტომატურად ჩემზე კარგად იცით, რა შეიძლება ნიშნავდეს. მე მგონია, რომ ეს განცხადებები ქართულ ოცნებას მაინცდამაინც დიდად არ ესმის, მაგრამ ესმის ქართველ ხალხს და მე მგონია, რომ მათთვის იქნება მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების დროს ეს პროცესში. ყველაზე მძიმე შედეგი იქნება ევროკავშირის მოლაპარაკებების პროცესის გაყინვა დეკემბრის თვეში, რაც ფაქტობრივად ქვეყნის საგარეო იზოლაციას ნიშნავს. და შესაძლებელია და ქვეყანას დაემუქროს უნდაც იგივე თავისუფალი უვიზო მიმოსვლის რეჟიმის გაუქმება. თუმცა ძალიან ბევრი რამ ისედაც შეფერხდება, მათ შორის ეკონომიკური და ფინანსური დახმარება და მრავალი სხვა მიმართულებით ქვეყანა მიგზნობს, რა თქმა უნდა, ამ ხელისუფლების ამ დანაშაულებრივი ქმედების შედეგებს. როცა საუბრობთ ჩვენ გამჭრალობის კანონზე, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის ქართველი ხალხის ინტერესიდან გამომდინარე კანონი. ეს შეიძლება არ შედიოდეს სხვების ინტერესებში, განსაკუთრებით მათ ინტერესებში, ვისი ფინანსები საქართველოში შემოდის გამომჭრალეთ და სამწუხაროდ ევროკავშირის დაფინანსებაც არის საქართველოში გამომჭრალეთ. ჩვენ იცით მაგალითები, მაგალითად ევროპის დემოკრატიის ფონდის, რომელიც მალავს თავის დაფინანსებას საქართველოში, რაც არის სწორედაც რომ საწინააღმდეგო ევროპული ღირებულებებისა. სამწუხაროდ ერთი წლის განმავლობაში მე პირადად ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურასთან კომუნიკაციით ვცდილობდი, რომ დამერწმუნებინა ევროკავშირის წარმომადგენლები თავად, რომ ევროპული ღირებულებებისგან გადახვევით ფარულად დაფინანსება რადიკალური ჯგუფების საქართველოში და პოლიტიკური პარტიებისა არის არასწორი საქციელი. მე დარწმუნებული ვარ, ბატონ ბორელს არც კი აქვს საკითხული ესპანურ. მე კითხებით ბატონ ბორელს და სხვა ნებისმიერ ჩვენ მეგობარს და პარტნიორს და მათ წარმომადგენლებს. რატომ აშორებს გამჭვირვალობა ევროპას საქართველოს? ვინმე გაქვს ეს პასუხი კითხვაზე, რატომ არ შეიძლება საქართველოსთვის ის, რაც შეიძლება უფრო მკაცრი ფორმით საფრანგეთისთვის, ევროკავშირისთვის და ასე შემდეგ? ამაზე პასუხი არ არსებობს. და მეორე, რაც შეეხება პირობას, როდესაც მე და თქვენ რაღაცას ვამბობთ, მე ვამბობ, რომ გავიწვია კანონი და აღარ დავაბრუნებ. თქვენ ამბობთ, რომ ისედაც გამჭვირვალეა NGO სექტორი. და როდესაც შემდეგ ისედაც გამჭვირვალე კი არა, კიდე უფრო გამჭვირვალე ხდება, ჩემი პირობა შეუძლებელია ძალაში იყოს, ჩემი პირობა კი არ არის, ვალდებულებაა საქართველოსა და ქართველი ხალხის წინაშე, რომ მოვიქცეს ხვანაირად. ისევ დავაინიციო კანონი.